საღამოშტობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი გადაცემით სტუდია ნომერი 8 და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარია ქალბატონი ირმა ცხორაგაული პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი საღამოშტობისა ქალბატონო ირმა თქვენ მეორე ხარ ჩემთან სტუმრად გადაცემაში დღეს ძალიან ისეთი ეხლა დაძაბული ვითარება როგორ შეაფასებთ ძალიან საინტერესო ეხლა სხვა თემაზე სამწუხაროდ ვერ ვისაუბრებ მართლაც აი რა საიტკენ მივდივართ, რა შეიძლება მოხდეს, ან როგორ ჩატარებული არჩევნები, აი როგორც გაიმართა, წარიმართა. საინტერესოა თქვენი აზრი. მოგესალმებით ქალბატონინო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელსა თუ რადიო მსმენელს. იცით რა, ახლა მე მინდა ქართული ოცნების მხარდამჭერების საყურადღებოთ უფრო ვისაუბრო. Იცით რა, ახლა ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა, ესე პირადში შეხვედრები ადამიანებთან პირდაპირ გაჩერებენ, გესაუბრებიან და აი რას ლაპარაკობ და აი ქართული ოცნება და ნახე მშვიდობა გვაქვს და მშვიდობას ვინარჩუნებთ და აი შენ ნახავ ქალბატონო ირმა თუ ეს ქართული ოცნება არ დასჯის ნაციონალურ მოძრაობას და პირდაპირ შეკითხვა მაქვს ახლა მე ამ ადამიანებთან. 2012 წლის შემდგომ, ქალბატონინო, თქვენ ხო ყურადღებით ადევნეთ თვალყურს, რა თქმა უნდა. Და ამას ფიქრობ, დიდი ანალიზი არ სჭირდება. 2012 წლის შემდგომ, ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი იზრდება თუ მცირდება? ქართული ოცნების პირობებში. Ну, დაგვავიწყდება. Самцухарот. Ай, გავავლოთ ელემენტარული პარალელი, ხო? 20 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ჩვენ თუ პარლამენტში 32 ნაციონალი ყავდა წარმოდგენილი, დაფრთიანებული ესე სხვადასხვა გუნდებიდან, ხო, მაგრამ ერთიანობაში ესენი ჩემთვის ერთნი არიან. Დღეს უკვე მე ქართული ოცნება მეუბნება, რომ იცი რა, ამ არჩევნებზეო ორჯერ მეტი ხმა მიიღო და ორჯერ მეტნი იქნებიანო. იცით რა, საყურად საღებოა და მე ველოდი კიდევაც სიმართლე გითხრათ ასეთ შედეგს, რატომ? იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ეს რაღაც წარმოუდგენელი გაუთვლელი ნაბიჯი რომ გადადგა და რომ შემოიტანა უცხოური აგენტების შესახებ კანონი. მე მაშინვე ვამბობდი ერთ-ერთი ძალიან მცირერიცხოვანი პოლიტიკოსთაგანი ვიყავი, ვინც საუბრობდა იმის შესახებ, რომ მივდივართ ხელისუფლების გადაბარებისკენ. რატომ? იმიტომ რომ პირველ რიგში ვერანაირი და არანაირი საჭიროება ამ კანონის მიღების არ არსებობდა. Ანუ შეიძლებოდა ამ კანონის ვთქვათ მოქმედება ქვეყნის ფარგლებს შიგნით, ოღონდ აი სხვადასხვა პუნქტებად სხვადასხვა კანონებისთვის მიეწერათ. ანუ დაეშალათ ერთიანობაში არ ყოფილიყო კრებსითად ეს კანონი. Და იცით რა, ძალიან მალე მე უკვე რომ დაიწყო ეს აქციები, ძალიან მალე ბატონი დინარაძე ისა კობახიძე გამობრძანდა და თქვა, რომ ვაიმეო, ამათო გაცილებით მეტი მხარდამჭერი ყოლიათო, ვიდრე თქვა ჩვენ გვეგონაო. Ანუ მაშინ პირდაპირ იყო მესიჯი ქართული ოცნებისგან, რომ თუ კი ვთქვა 32 კაცი იყო პარლამენტში, გაცილებით მეტი უნდა იყო წარმოდგენილი ამ პარლამენტში და ასე მოხდა კიდევაც. რა თქმა უნდა, აი ეს გნებავთ ის გამჭურალობის შესახებ კანონიც, ეს ყველაფერი მიზანმიმართული იყო რისკი. ნახეთ, ვერაფრით ვერ გამოაცოცხლეს ეს ხალხი, ვერაფრით ქუჩაში ვერ გამოიყვანეს, ხან მიშა ჩამოიყვანეს, ხან დაიჭირეს, ხან კვდებაო, ათასი რაღაც თემები შემოგვიგორეს, მაგრამ ანუ მანიპულაციისთვის დასჭირდა. აუცილებლად, ქალბატონიო, მივდივართ აქამდე. ფაქტია, რომ აქამდის მივდივართ, ხო? რას ხედავთ ჩვენ, რომ 2012 წელს უკვე დასრულებული, ყველანაირად დამთავრებული ნაციონალური მოძრაობა, ისე რომ თავადაც კი უბრალო მხარდამჭერსაც კი შეიძლება. უბრალოდ ამოიყვანეს, გააცოცხლეს, გააძლიერეს. დღეს უკვე ფაქტიურად 50-50 ფაქტიურად კოალიციური ხელისუფლება მევლინება უკვე. Სულ რა, სულ რაღაც ძალიან მცირე დაჭირდება ნაციონალურ მოძრაობას, ხო? Ანუ უფრო მოაძლიერა და ვის ხარჯზე მოაძლიერა? მოაძლიერა ჩვენს ხარჯზე, პატრიოტულ კონსერვატულ პარტიების ხარჯზე მოაძლიერა. ერთადერთი, რაც ქართულმა ოცნება 2012 წლიდან დღემდე პოლიტიკურ სპექტრთან მიმართებაში იმოქმედა და ვისაც ებრძოლა და ვინც გაანადგურა, ეს იყო პატრიოტთა ალიანსი. არავითარ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა. Ანუ მიმისი არ იყოს მიშა სააკაშვილის, რომ რუსებიო მეჯავრებაო, რუსებიც უდებიო და იმ რუსებს დაუთმო ის ტერიტორია. Ანუ ქართული ოცნება მე მეუბნება, რომ ნაცები არ მიყვარს, რომ ნაცები გასანადგურებელია, უნდა ვებრძოლო და სულ ვებრძიო და ამ დროს აძლიერებს და აძლიერებს, ხო?
Da, realurat, vin zaraldeba, zaraldebi, ce-i da, ce-i naire, halki. Ai zati patrioti, da, patriotulat, moazrone, sa zugadueba, da, ce-i naire, halki. Ragat kmaunda, ragat kmaunda, da. Amito, mici trabu, pir da, pir minda, tkwa. Rom, cartuli, ocnebi, samopčevili, ari zalea grmat, șec domași, șesuli, da, șehvanili. Pirueli, imitom rom, ar gamovric, ha meru, akmidis, heli suklebi, gadabare, badama, ce-i zalea în male da, vina, ha. Tu, tkwa, te sararis, meure, isrom, imedi rom, act. Rom, ai zicit, raris, me zalea, beuri patriotis, ca scoate șoris, da, ragața, iseti, adamian, bizgan, bizganat, smet, goniere, basmovelu, dime, gavi, gerom, icit, rai, me zalea, momțon, hart, patriotal, radom, roi, imit, Toro aim șui doba unde costă, ucațrava, da, rodiș ca muțha, da, cu ega nas patriotalia, sma omi. Anu, patriotalia, si rom copil, cu parlament, ce omi atrdebo, da, cu ega nas, tu ra logica, da, ramit gome bies, rahat cum am deset si sulele, da. Ai mesame isro, turme, naci cartuli ocneba, rogori erovnulia, rogori tradițiuli, ai soreti zgirebule, bebi raze, da, ce în acție, bi condam, brava, lițlis, ganma lubași, atiata sobit adamiani gamu condam, soreti erovnul, da, patriotalia, tu tematica asta, dacă au și repit acție, zeho, dresul cu cartul iot snebarom, mevlineba, conservatul zalat, Andros, rasuhe dantro, igi tu martla conservatoria, da igi tu martla religiuria, da igi tu martla ciens, girebule bebze, da tradiție bebze, da gazda, masus romes hazi, ganavitarus dara is LGBT, ho? Anu, erti helit, me obnebarom, me LGBT, propaganda, sargavce, escina sarcevno, trom dama na hosro, ai me, var izzala romelsats unda miendos is konservatulat ganzqobeli amumrchevli anu chven gvebrzola amit qelanaira chves khalkze imushava da ak kide meore kitva michdeba ragatsas wer vdebi ar vitsi sheizleba logikuri azroneba maglia tuki kartuli otsneba me meugneba rom me konservatuli zala var mashin shen me rato miqalbeb rato ara gaqs shen is interesi rom me konservatuli patriotuli zala tsin tsamumtsio da chems khars ameze pasukhis gatsma zalyan nadulia imetom rom es konkurenti eronuli ideologiit konkurenti mas ar chirdeba mas qolotvis chirdeba ai es danishnuli liberastuli mekhrovas utsodeb ne opozitsia rom romlis fonze is daichers am nishas ai am eronul sam konservator religiurs, ai amistui și de bada. Ucue realuri, ești că tu ești, ragați, tana muazre, ești arhedaus, ești concurent arhedaus, nu meliți merehel și ușlis. Tu ești siarare mașină, abia rahsna. Homagram, calbeton, nina. Mă chiar v-am artlep, mă v-am praton, dar ești copil, meliți elis, ho amasara keteps. Constituția unde șețualo, sau comisia de latițul, ba Constituția, uite, omul ăsta zgapari gada țero, ho? Constituția rom de șețualo, istorie, ce anume, ca uite, izzala, da, uite, tirma inașului, romel, ce se da, pe boda, da, ne boda, pe da, pe coba, hidze, smași, ho, gad, snobit, hasiati, condarom, ai uite, omul sahle, oba, sutah, de boden, ruai, ce Constituția și es muhle, bunda, gad, țero, dai, cum, uite, omul ăsta polemica, mi dio, da, nu, ce anume, ki trebuie boden, asta, ce ni azric, ide, uite, sigurum, ce anume, vutharit, ro, batono, irakli, ce-ar da, pe Constituția, și rom, ჩვენი ახალგაზრდობა უნდა გაიზარდოს ეროვნული თვითყოფადობის საფუძველზე. Რა არის ეს ეროვნული თვითყოფადობა? Მაშინ ძალიან გაუკვირდა ბატონ ირაკლის და დღეს უკვე ვიგებთ რომ ეროვნული თვითყოფადობა კი არა, იმის სიქეთ რამდენი ეროვნული წამოვიდა გინდაც ბატონი კობახიძისგან, გინდაც ბატონი დინარაძისგან და ასე და ასე შემდეგ. Anu, მრავალი თაობა ისე გაიზარდა ქალბატონო ნინო, აი მგნებათ იმ საგანმანათლებლო სისტემით, რა საგანმანათლებლო სისტემაც დამიტოვა მიშა სააკაშვილმა და მიშა სააკაშვილმა იცით როგორი საგანმანათლებლო სისტემა დაგვიტოვა. Აი ეს ბავშვები დღეს რომ დგანან იქ სადაც არ უნდა იდგნენ, იმიტომ რომ ისინი ვერც კი ათვიცნობიერებენ რა ძალას უჭერენ ხალხს და ის ძალა საით გააქანებს მერე ამ ქვეყანას. Am ბავშვებს, აი რაც ქართულმა ოცნებამ, თქვენ მე და ყველა ჩვენ ზრდასრულ ამომრჩეველს ჩაგძახა და გვითხრა რომ თქვენ არჩევანი უნდა გააკეთოთ, ან ნაცები, ან ქოცები, ან მშვიდობა, ან ომი, ესევე არიან ეს ბავშვები, ციცით, აზროვნების უფლება არ მიცა და განვითარება არ მიცა. 12 წელი უსამშობლო თაობებს ზრდის
da tormeti celi agrzelebs micebis gaqidvas. Ai tavisupali azrovneba ari deficiti. Ai o daqila ekhla imis tsinashe rom an ruseti an evropa ese primitivulat zalyam katsrat da zalyam shralada. Es bavshvebi itsit ra mevnakh ekhla socialu pselshi zalyam bevri ragatsebi vrtseldeba soret amarchenetan dakavshirebi da gogona iqo daakhlobit 17-18 tsilis ikneboda. Sasot arkotil da ganadgurebuli iqo bavshi. Davi Rupeto, ჩვენო Davi Rupeto, თქვენი ცითო რომ Mișa რო ყოფილიყო Mișas დროს რა სიკეთეები ჰქონდა ბავში რომელსაც წარმოდგენა არ ჰქონდა Mișas დროს რა ხდებოდა და რა იყო მაგრამ ის ჩადებული კოდი უკვე აი ბერძენიშვილ ხიდაშელები ლექციებს რო კითხულობე და აი ეს კოდები რომ ჩაუდეს ამ ბავშვებს დღეს სწორედ იმ კოდებს ეხლა ქართული ოცნება მეუბნება რომ მე კიდევ 2020 წლამდე უნდა ვიყო ანუ 2020 წლამდე ის თაობა კიდევ რამდენი მიემატა ბამ და სხვა თაობებს და ის რომელიც დღეს უკვე ჩვენ აი ასე უკაცრავად და შეცდომაში შეყვანილ ბავშვებად გვევლინებიან ის ბავშვები უნდა მოვიდნენ უკვე ხელისუფლებაში 2030 წლისთვის ანუ რა ხდება დავიღუპეთ ვიღუპებით და დღეს მე ვიღაც ვიღაცები მოუბნებიან რომ იცით რა ქართული ოცნება გააკეთებს და ქართული და რას გააკეთებს გალბატონინო ამასთანაც საუბრობდი ბავშვს ორჯერ კანფეტი რომ მიაწოდო და არ მიცე უკან გაწიო ხელი მესამეთ რომ დაუძახებ აღარ მოვა ისიც კი გაათვითნობიერებს რომ იქ ტყუილია და რაღაც ფანდია და ამდენი წელი მატყუებ და დღეს ეს ამორჩეველი მეუბნება რომ იცით რა აი ეს ქართული ოცნება და ტყუდება ეს ამორჩეველი უნდათ და ტყუდებიან ქალბატონინო მე იცით უკვე რა დასკვნამდე მივედი ტყუდება ის ვისაც უნდა თავის მოტყუება იმიტომ რომ მას რაღაც პირადი დაინტერესება აქვს და პირადი ინტერესი მაგრამ იყვნენ ადამიანები ბევრი ადამიანი რომელიც პირადი დაინტერესებით არა აი თავი მოხდა იმიტომ რომ აი ეს გადაარჩინა სამშობლო და საქართველო ზა დავით არაბას ასეთებიც არიან და ბევრი არიან აზროვნების პრობლემაა როცა უხსნი ხო აი ნუ რასიზა მართალია ჩვენ ომს გადავრჩით და ეს ძალიან დიდი დამსახურება და ეს უნდა ვაღიაროთ ეს იშვიათი დამთხოვა რაც ხელისუფლებას და ხალხს საერთო ინტერესი ჰქონდა დიდი მადლობა დღევანდელი ნაბიჯებიდან გამომდინარე და დღევანდელი ქართული ოცნების აქციელიდან გამომდინარე რაც მან იკადრა რაც მან გააკეთა მარჩევნებში და სრულად რომ გაგვაქრო საერთოდ და მა დაიტოვა უდიდეს ძალად დაიტოვა უფრო გაამრავლა ეს ნაციონალური მოძრაობა არ ფიქრობს ის ამორჩეული რომ ხვალდა ზეკ აქ რა დიდი ტრაგედია და რა დიდი უბედურება შეიძლება დატრიალდეს აი სწორედ იმ ქართული ოცნების ხელში იმიტომ რომ ქართულმა ოცნება დღეს როგორც არასდროს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ იქ ყოფილიყო მესამე ისეთი ძალა რომელიც არავითარ შემთხვევაში არ მიცემდა არც ნაციონალურ მოძრაობას ამდენ უკაცრავად თქვენთან და კრიახის საშუალებას და აი ქართულ ოცნებასაც სახალხო და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე და სასარგებლო პაკეტებზე და კანონებზე ხო ყოველთვის გვერდში დაუდგებოდა და ხარში დაუდგებოდა და არც იმის საშუალება აღარ იქნებოდა იქ რომ სუჩხუბი და გადაძახილი ყოფილიყო აი ეს არის ამომჩე ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი პრობლემა სამწუხაროდ ქალბატონო ირმა ზარია მოდი თუ პასუხოთ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ თუმცა რაღაცა პრობლემაა პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ ისაუბრეთ ეთობა გაითიშა დიახ უკაცრავად გაგაწყვეტინა ხო ეს არის აი რაღაც აზროვნების პრობლემა მე არ ვიცი ამას რა დავარქვა იცი აი იმასაც არ გამოვრიცხოთ რომ რაღაცა გარკვეული კატეგორია ნუ ყავს თავისი ამომრჩეველი ხო ამაზე თვალს ვერ დახუჭავთ მაგრამ მე იმ ამომრჩეველზე ვამბობ რომელიც აი სწორედ საქართველოს გადარჩენის სურვილით რო აძლევდა ხმას და როცა დღეს 21 საუკუნეში კიდე მესაუბრებიან საკონსტიტუციო სასამართლო ისა საკონსტიტუციო უმრავლესობაზე ეს ხო საერთოდ ნონსენსია არა ამაზე ვერ მიიღებენ ამ საკონსტიტუციო არა და ნუ თავიდან ვიცოდნენ კიდეც რომ ვერ მიიღებდნენ მაგრამ აი ნახეთ რომ შემოაგდეს ეს თემა და ხალხმა აიტაცა მე ვიყავი აი ძალიან გაკვირვებული რომ 21 საუკუნეში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოწონება იმიტომ რომ იყო კატეგორია ადამიანებს ვისაც ეს მო
stunda, schaciori, zogiri, ce-mi stum, ar să-ți minți, mă duiu, da, ce-mi tam gadat să ne-mi. Da, mega, cu o parte, cu martelul obasnișna. Nu, ho, ai armuit gine, trai, nu, talian, talian, sa și și ramari. Am uitat, mi-au auzit să le beliciuenii, opnarum, kneba, ti, sa Constituție, umrauli, sa baromare, kneba, da, cartul, loc, kneba, da. Holo, da, i kneba, da, ce, tu e ta nertat, e zgați, le bitu, că te si i kneba, da, am halfis tu sa, sa cartul, loc, tu, am omceulis tu, da. Iți trebuie să ai me sumicvirs, rata unda etqua, cartul oțneba, să ai realul baze uari, da, mi-i divert, ți-ai ai patara, da, mi-e nubis realul baze. Rom ara, n-am dvili, e romnului. Concurentii, mas gurdit arșcirdeba. Mas manipulație, și mințhel șeușlit, eronului tema, e o subta manipulație, matin hrida. Subta manipulație. Emitor arșele, ba, odhitlis, nargaxov de ses eronului teme, bide, ucvat, gaiudu, da, uimie, da, esra, turme me cartuli, aramuacino, egetila, ca arahteba, cartuli tuhari, bade, bizrde, bide, volum de cartuli, cartuli, basarabi, sutune, ubralot, tu eronului, ba, gax, hois, Siberești vei răgmoa ce nimasă. Iis mokweba, hoda. Ai esari, ce-am tu zalean gaugebari. Da, cartul i-o ținebis gamartlebe, ha, me mesmis, chiar vamartleb, mesmis, ma ati da mok ide buleba, magram. Me martla micur sa amok ce ulis, nu tu esi adulia muatu, ce ni sa zogade. Ca sa od sari gans hadeba gaageta, baton mam dinaradzem, dres, oata șoris, რომ ჩვენო იმედი გვაქვსო ჩვენო დავიცდითო მე რა რა ეხლა ჩვენო კანდიდატობის სტატუსზეო ჩვენო უარს რომ გვეუბნებიან და შეიძლება შეჩერდესო ეს ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანებაო ჩვენო დავითვლითო დავიცდითო 2 წელიო 3 წელი გნებავთ 5 წელი დავიცდითო და დაველოდებითო ევროპაში რომ ეს კონსერვატული ძალებიო როდის გამოიმარჯვებენო შეკაიდეთ მამიშვილო, შე თუ იმას მეუბნები რომ ევროპაში კარგი იქნება თუ ეს ძალები მოძლიერდება, შენს ქვეყანაში რატო ანადგურებ ამ ძალას? ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე რომ ცრუობენ ესენი ქალბატონო ნინო. Ესენი ცრუობენ, ეს იყო წინა საარჩევნო მანიპულაცია. ეს იყო სუფთა პოლიტიკური მანიპულაცია. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მიმართული იქეთ, აი ერთ-ერთში გნებავთ ახლა ობიექტივის ჟურნალისტები ბრძანდები და არქივთან წვდომა გაქვთ და შეგიძლიათ ხო? Ai amoiret, ჩვენი acțiis, lozungebi. Ai ეს ეროვნული acția, ეროვნულ თემატიკაზე მიცნული lozungebi. Ერთ-ერთი რაზე და ჩვენ საუბრობდით. Რის გამოც ჩვენ ქართულმა ოცნებამ შეგვიჯავრა, რის გამოც ჩვენ ქართული ოცნება გვიშორებდა. Ერთ-ერთი ვიღაც იჯდა და იწერდა ამ lozungებს. ეს იწყება წინააღმდეგობის მოძრაობიდან, ეს იწყება ძალიან დიდი ხნის წინ. Რაც მაშინ არ იყო პოპულარული, რის გამოც ყოველთვის ჩაგრავდნენ და შემდეგ აი რაღაცა საოცარი რამ მოხდა, ესეთი მეტამორფოზა საოცრება. ცოტა ხნის წინ ვიყავით კრემლის აგენტები, როდესაც საუბრობდით იგივე იმ ევროპაზე, იმ კოლექტიურ დასავლეთზე, კელი დეგნანზე, ამერიკის ელზე, მე მაგალითად რამდენი წელია ცეკა დივანს უწოდებდი, როგორც კი გამოჩნდა, ხო, ოღონდ ვაშინგტონიდან და არა კრემლიდან. ხო, იმიტომ რომ ხა ბოლო მდივნები მე რომ მახსოვს საბჭოთა კავშირის დროს ამდენი სუფლება საკუთარ თავს არ აძლევდნენ ნამდვილად. Და ეს, ნუ, ძალიან აქტიური დედაკაცი იყო, არ დედაკაცი იყო, არ იყო რა მნიშვნელობა აქვს. Და რისი თქმა მინდა, მაშინ ჩვენ ყველანი ვიყავით კრემლის აგენტები და რუსეთუმები. Უცბად, აი ნახეთ, რაღაცა ძალიან ცუდად ემთხვევა ბიზინა ივანიშვილის პრობლემებს და უცბად იქნება ხალხის ძალა, უცბად გამოდიან და ჩვენი აი ამ სიტყვებით, აი ამ შინაარსით ისინი არიან დიდი ქართველები და ჩვენ კიდევ ჩებით, მაინტერესებს ახლა რა კრემლის აგენტებად. ახლა მე ცოტა უსწრებას ვახდენდა. კი, როგორც კი ჩვენ ვიწყებდით საუბარს, რომ რუსეთთან დიალოგი აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ ტერიტორიებზე უნდა ვიზრუნოთ, მაშინვე აგენტებად გვაცხადებდნენ. არა მარტო მაგით. ქალბატონიო, თქვენ ახლა არასრულ შემთხვევით არ გიხსენებია და ძალიან კარგი რომ ახსენეთ ეს თემა, სწორედ ივანიშვილის, აი რაღაც დამოკიდებულება ევროპასთან, ამერიკასთან და რა ინტერესებია მისი ჩადებული, ხო? რატომ გარდაიქმნა ესე უცბად, რატომ შეიცვალა ერთ დღეს გაიღვიძა ქართულ მოცნებამ და თქვა რომ მე ევროპას და ამერიკის მითითებებს აღარ ვასრულებ და მე ეს ეროვნული და ტრადიციული ხაზი უნდა წამოვწიო ჩემს ქვეყანაში და მე აღარ მინდა თქვენი LGBT, თუმცა ნუ დაგვავიწყება რომ ჩვენ საბავშვო ბაღებში, აი ჩვენ საბავშვო ბაღებში რა ხდებოდა, ხო? გოგონებს საცმედები, ბიჭისთან საცმელს ბიჭს კიდევ გოგონას და მთელი პროექტები ევროპიდან შემოტანილი და დაფინანსებული პროექტებს არ უჭერდა მხარს ეს ქართული ოცნება და
Lecțiile săgară să lucrăm băușeps. Dar mă îndrăgine de magazie. Zâle, gădăți ne biciclu conda. Da, mașin sădicne. Mașin eșic. Mașin sădicne. Calbatonu, calbatonu. Mașin sădicne. Da, mașin nicne. Nic sădat sădicne. Rogorț cirde boda. Baton bizinas. Rogorț cirde boda. Cartul lotsne băs. Da, rogorțski gauc cirdat. Ai mașine. Eșat sîco vaj. Robi sert cu arit tema. Eșari săi. Zâle am dore chiarisxis politica săt armoabs cartul lotsne băs. Dreșul cu nașteras meu neba, icitra me agaru jereb, NATO-s me agaru jereb, Americas me agaru jereb, Europas, vse me aici mi xazit, mi vdivarte ce mtuș damu kido. Anu, șen me ras me ubnebi, rom oriatas teuks tormetit slida, rom ochodi da, rom me ubnebi rom, europiske mi vdivarte, europiske mi vdivarte, șen tormetit eli matru ebdi da, echla ce mit xorobi da, nes tormetit eli, amu ieda me ubnebi rom, ui turmi aras ori cursim konia, tormetit eli, tot ac, tormetit eli zaci. Otrita oba gaizarta, calbatonu. Usamșoblota obebi. Ai esaris, ganatlebi sistema, mica, usamșoblota oba, gadineba, siktilianoba, arașobadoba. Da, suima s-a mbăbă. Icira, ce ni samșoblo, mze, mtoare de varsplovi, da, ca ara, rez, cacobriba, sa ertua, ce ni samșoblo, mica, da, agar cuceba. Antunoci stavi supali business, ai ese. Rogorșe ileba, Sakartvelos ner patara kveqanaši, romlasats aseti seriozuli problema ak mosakhleobis imciris, sheileba ese uapelatsiot bis, ra kvia, biznesebi da ase shemdeg. Bevri tema, bevri. Rats namdulat paravs qvela siketes. Da omi ru ar ari, didi madloba. Ke, es gavike, ke, gavike madloba. Magram, ichi ra, mica sheminarchune. Ახალგაზრდები მათ უკვე აზროვნება ნუ ამოძირკვეს სამშობლოში. ალბათონინო ჩვენ მიწას ეხლა კიდევ ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ეხლა ჩვენმა მოსახლეობამ მინდა კარგად გაათვიცნობიეროს და იცოდეს რომ ქართულ ოცნებას იმ ოდენობით რაოდენობითაც შედის ორგანულ კანონში მიწებთან დაკავშირებით არა სასოფლო სამეურნეო მიწებთან დაკავშირებით ცვლილებების შეტანის და განხორციელების უფლება არ აქვს მას არ ყოფნის მომი ანუ ეს კიდევ ერთი დიდი ტრაგედია და დიდი უბედურება ეს ვითომ მიჩხმალული და გვერდზე მიდებული თემა მაგრამ თქვენ ხვდებით კიდევ რამდენი მიწის გასხვისება შესაძლებელი ისე რომ ქართულმა უცნებამ როცა მოინდომოს რა მის შეცვლა ვერაფერს ვეღარ შეცვლის ქალბატონო ზარია მოდი იქნებ ახლა მაინც ვუპასუხოთ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ უკაცრავად გალოდინეთ Riani, Madra. Masa Sambo Mero, Patriota Alia, Riani, Riani, Ma, o treba mai pașe e bato. Ama sa vedea meta pleova, ca ea e tisto vei halcu, romeni ce aski vikio, romeni ce nu ma vrea ma Rom Gigmalem, Soșabati, Zaru, Vizat, Baza, Rahata, Areul, Baza, Areul, Baza. Când mă sahrova, Vizat, Tim Sudeva, Baza, Vizat, Salida, Eso, Cineva, Dai, Tradicino, Roma, Areul. Da, Kide, Baza, Tim Sudeva, Baza, Tripata, Baza, Dogo, Bice, Romeni, ce imi da, Baza, Cineva, de Gamo, Dion, Zare, Zo, Dalia, Șef, Saru, Dialia, Ta. Nu a fost viadro, a provocat este. Mă sahleu, va fi mișcivul, fi arta fiul. Dar am iar muat, o să mă calacă unul. Ești, meore.
Ehla rogor sheidzleba, rogori magali politikuri kultura chven samomchelshi, rogori mshjeloba, rogori ganatleba, rogor sheloba eseti khalkhi motqodes da arts tqudeba, itsit. Me ver vitqi. Chemo dzirpaso kalbatono tu maks sashualeba ehla gavtsepasots. Chemo zalyan dzirpaso kalbatono sakmerashia, itsit, chven ar vambobt rom jurva nomers ar mitses khma piriki, chven vambobt rom chven mogtses khma. Chven ki mogtses khma, magram nats kartulma otsneba. Chuan isevt aguartor robert schaquelas danarchen archevnebze kalbatoni nu da miatseba im natsionalur mozrobas. Ai akhla me rom imashi dartsmunebuli viqai shvilebs pitsavar gultspelat saubrop ekhla saubrop robert deda da robert mshobeli da ara robert politikosi. Me rom dartsmunebuli viqo dges kalbatoni nai pirdapir metireba ra rom sakartveloshi gvaramias 150000 adamianma mitsakhma და პატრიოტთა ალიანს 50000 მახმავ თავი მინდა მოვიკლა აღარ მინდა მაშინ მე ამ ქვეყანაში ცხოვრება ეს როგ ეს ხომ ყოვლად წარმოუდგენელია აღარ გქონია სამშობლო დავღუპულ ვართ მაგრამ მე დღეს ქართული ოცნება მეუბნება რომ კიო გვარამიასო 150 აქვსო და შენ რო ბარიერიც ვერ გადალახეო აი ასეთი პატიოსანი ადამიანების ხმებითო ყველამ რო შენ მოგწაო ხმაო და მაინც რო ვერ გადალახე ბარიერიო ის ხმები რაც დაგჩაო ისიცო უნდა მათ მივაწებოვო და უნდა გავიყო და ნახევარი გვარამიას მიწეო ნახევარი მე უნდა წავიღო ეს არის სამართალი და ეს არის ქვეყანა მერწმუნეთ ეხლა ჩემო ძვირფასო ქალბატონო კარვებზია საუბარი და ნამდვილად მე არ მჯერა არასდროს მე როგორ შეიძლება მე ნაციონალური მოძრაობისთვის და გნებავთ იგივე ხაზარაძესთვის დამეჯერა და ასე და ასე შემდეგ რომ ამბობე რომ ჩვენ არ შევალთ პარლამენტში მე ამას არ დავიჯერებდი და არც დამიჯერებია 2020 წელს მე ვიცოდი რომ ესენი მაინც შევიდოდნენ მაგრამ დღეს უკვე მე მგონია რომ მართლა არ შევლენ იცით რატომ ქალბატონინო ძალიან ახლოს არიან ესენი ხელისუფლებასთან მისული. ძალიან ადვილია ახლა უკვე ამ ხელისუფლების დაუფლება. ამიტომ მათ ურჩევნიათ რომ ახლა მართლა უარი თქვან ამ მანდატებზე და ხელისუფლება ჩაიგდონ ძალიან მალე ხელში. რატომ? იმიტომ რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს მათ ევროპისგან. მატერიალური და ისევე რა თქმა უნდა აი ეს გამოსვლები და ეს ძალიან მაღალი ტრიბუნა გნებავთ ამერიკაში იგნება კონგრესში ბაიდენი მაგრამ აიცით რა საქმეა აი ხო ნუ აი ბაიდენი ხო ძალიან ძიმე შემთხვევაა ჩვენთვის კი არა ამერიკისთვის და მთელი მსოფლიოსთვის ხო აი რაშია საქმე ერთადერთი რაც შეიცვალა არა უცნებამ შეცვალა არამედ თვითონ კოლექტივმა დასავლეთმა დაიმსახურა იმედენ იქნა რომ აბსოლუტურად ანტიპოპულარული გახდა საქართველოში მე ერთადერთი იმის იმედი მაქვს რა
რაცუფრო მხარს და უჭერენ აი იმ დანიშნულ ოპოზიციას, ლიბერალურ ოპოზიციას, იქ ნაცებიც არიან და ხო ჩემთვის ყველაზე დიდი ტრაგედია არის ლიბერასტობა, აღღირებულებაზე აღორძინებულები. დიახ და ეს აერთიანებს მათ. და იქ შიგნი ნაცია თუ შმაცია უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს ჩემთვის. Რა თქმა უნდა, მიუღებელია აბსოლუტურად, იმიტომ რომ გამოვიარე ის წლები რამ მდგომარეობაშიც ვიყავით ხო და მთელი საქართველო. Ai რაც უფრო მხარს და უჭერენ თუ ძალაზეა საქმე, არ ვიცი, მაგრამ აი ქართველი უფრო გაღიზიანდება. Იმიტომ რომ მოკლა სააკაშვილმა დაიწყო დასავლეთის მოკლა, აი დასავლეთის განადგურება. Და საქართველო მიატრიალა უკვე სხვა, გაახედ გამოახედა ჩრდილოეთისკენ და ეს ესეა. Ai rogum, შეიძლება მე ვწდები ხა, ეს ჩემი სუბიექტური აზრია. Არა, დაგვანახა ევროპის ყველაზე ცუდი მხარე. Ხო, თვითონ დაგვანახა, თვითონ კოლექტივმა დასავლეთმა დაგვანახა თავისი ცუდი მხარე, ცუდი თავისი დღევანდელი ოფიციალური, ეს ხო ოფიციალური დასავლეთია, მე არც ფრანგებს არ ვერჩი არაფერს, არც ამერიკელებს არ ვერჩი, არც ბრიტანელებს, მაგრამ ნახეთ რა არის ოფიციალური დღევანდელი მათი სახე არის საშინელება. Ესე იგი, აი რაღაცა გადაგვარებულია. Ევროპასაც ენატრება ევროპა და ევროპული ღირებულებები. Მე რატო არ უნდა მიყვარდეს ევროპა, მაგრამ ესეთი ევროპა, ევროკავშირი, ვინმე მიცის თუნდაც ასოცირებასთან დაკავშირებით, რა ვალდებულებები გვაქვს ჩვენ და რამდენად საშიში ან არ არის საშიში ეს ვალდებულებები. Და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი და აღარ შეგაწყვეტინებ. Აი თქვენ თქვით რომ ნაცებს თუ ამდენი გვარამიას თუ მაგ აი ცინიზმი კიდე რა არის, იცით ქართული ოსნების, რომ გიჩ 3% დაუწერა. Ესე იგი, წარმოიდგინეთ, ეს გასაბერი ეკლესიების მომხრე ახალგაზრდები უფრო ბევრია საქართველოში, ვიდრე დედა ეკლესიის. Ეს ხომ აი ესეც მანიპულაცია. ყველაფრით აი იცით აი მრავალწახნაგოვანი ის შეგვიძლია აი იქი ყველა კუთხეში ტყუის რაღაცას მანიპულირებს. Ოცნებაც და რა თქმა უნდა ის დანიშნული ოპოზიცია. Კარგო ჩერჩული დანიშნული ოპოზიცია. ქალბატონინო, თქვენ ახლა საუბრობდით ევროპულ ღირებულებებზე, ახლა ევროპიდან რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი და ევროპიდან კულტურა, ახლა ჩვენ ნუ დაგვავიწყდება იგივე ის რუსეთი ლაფწახ რომ დადიოდნენ ის რაღაცა ტყაპუჭებით რომ დადიოდნენ, პეტრე პირველმა გაჭრა ფაჯარა და იმისათვის რომ კულტურა შემოეტანა იქედან, ხო, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა ღირებულებები, მაგრამ ნახეთ დღეს რა ხდება. დღეს ევროკავშირი ძალიან გაბრაზებულია ორბანზე, ძალიან უნგრეთის პრეზიდენტზე, ძალიან გაბრაზებულია, რატომ? Იმიტომ რომ ამ კაცმა დაახლოებით 8 თვის წინ პირდაპირ ღია თქვა, რომ მეო არ დაუჭა, რომ ხარშო ამ თქვენ LGBT-სო და ერთსქესიანთა ქორწინებასო, პირდაპირ ავალდებულებდა, რომ შენ ჩვენი კავშირის წევრი ხარ და უნდა მიიღო ეს კანონი და ამ ადამიანმა თქვა, რომ მეო ამას არ გავაკეთებოდა. Იცით რა, აი რამ შემზარა და რამ გამაოცა, რომ აი ოფიციალურმა ევროკავშირმა მას პასუხი გაცა, რომ შენო უარყოფო იმ ღირებულებებსო, რაზედაც ევროკავშირი დგასო. Ანუ ეს არის მათთვის საფუძველთა საფუძველი, გესმით? აი ეს არის და იმიტომ თვითონ აი იმდენი გააკეთა კოლექტივმა, ოფიციალურმა დასავლეთმა, რომ ბრიქსი შეიქმნა. აი ყველა მათ ნაბიჯს, ეკონომიკურს თუ ფიზიკურს თუ იდეოლოგიურს, მოყვება ანტინაბიჯები, აი ანტირაღაცები ხდება ამის საწინააღმდეგოდ. ხანდახან შთაბეჭდილება მრჩება, რომ დანარჩენი მსოფლიო თავს იცავს და სხვა გზას არ უტოვებს. იმიტომ რომ ეს იდეოლოგია არის საშინელი რამ. Ეს იდეოლოგია არის, რომ გაძრობს სულს, მაგრამ ამას ვერ მიაღწევენ და ადამიანებს უყურებენ, როგორც არ ვიცი, ადამიანთა ბრბო, რომელიც უნდა მართონ. Და ამ იდეოლოგიით ეს ადვილია, როცა ახრაფერი აღარა გაქვს სულიერი. Машин, რა თქმა უნდა, ადვილია მაშინ შენი მართვა. ალბათ, ეხლა ჩვენ საუბრობთ უშუალოდ ამ ჩვენში და პოლიტიკოსებზე, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა კი არა, ფაქტიურად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ
ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფ დიდ პოლიტიკოსების გადაწყვეტილებებს და დიდი ქვეყნების გადაწყვეტილებებს, ხო? აი ახლა უშუალოდ ევროკავშირისგან ჩემ და გასაოცრად ხო ამდენი წელია გვეხმარებიან პროექტებია რაღაც რაღაც ახლა ბოლოს გვითხრეს რომ ჩვენ აი ამდენი მილიარდი ჩავდეთ თქვენში და ჩვენ ახლა გვინდა რომ შედეგი მივიღოთ ეს სწორედ აი რუსეთ-უკრაინის ომი რომ დაიწყო და მაშინ ჩვენი ჩართულა არ ჩართვაზე რომ იყოს საუბარი და აი უნდა ჩაერთოთ იმიტომ რომ ჩვენ ამდენი დაგახარჯე და რაღაცობს გადაგაცახეს ხო ესე მარტივად რომ ვთქვა მაგრამ საქმე რაშია იცი დღეს უკვე ევროკავშირი საუბრობს იმის შესახებ აი სწორედ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გაკედა ესეთი განცხადება რომ საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის და ის არავითარ შემთხვევაში ამ რეგიონს რუსეთს არ დაუთმობს. ანუ ერთად რუსეთს კითხონ. რუსეთისთვის რაუცილებელია საქართველო და დაუთმობს რუსეთს. გესმით პირდაპირ მიღიარა რომ მე შენ იმიტომ კი არ გეხმარებოდი რა დემოკრატია უნდა განვითარებული ამ ინსტიტუტებს ქმნიდი იმ ამიტომ და მე შენ მჭირდები და ამიტომ მე შენ იმას არ დაგითვობ. აი უკვე იცით აი როგორი სიტუაცია ძალიან რომ გაბრაზდება ადამიანი იმ რისხანებაში უკვე რომ ვეღარ ზომავს და იმ თავის საიდუმლოსაც რომ გასცემს ხო და ახლა უკვე ჩვენ ხედავთ რომ აგერ ოფიციალური რუსეთი და ქალბატონი ზახაროვა ეს პატარა ამბავი არ არის მანამდე პუტინი მანამდე ლავროვი აკეთებდნენ ამ განცხადებს მაგრამ დღეს უკვე ქალბატონი ზახაროვა პირდაპირ ამბობს რომ თქვენო წნარად იყავით ევროპას ეუბნება თქვენ უბედავთო და ნულაპარაკობთო რომ აქ არჩევნები გაყავდა აქ არჩევნები დემოკრატიული გზით ჩატარდა ყველაფერი წესრიგშია და ასე რომ ეს რეგიონიო საქართველო რა მიმართულებითაც მიდის და რა კურსითაც მიდისო ძალიან კარგად მიდისო და თქვენ უღარერებით ამ ამბავში ანუ აქ ხედავთ რომ უკვე ინტერესთა კონფლიქტი აი ამ უზარმაზარ იმპერიებს შორის ეხლა ევროკავშირი ვინ არის ევროკავშირი არავინ და არაფერი არ არის ეს არის ამერიკის რუპორი ამერიკა რასაც ეტყვის ევროკავშირი ძალიან ცუდი მოდელი ხო აი ესე რომ ვთქვა ამერიკა რას ის არის ამერიკის ინტერესების გამტარი ხო ამერიკა მუთხრა რომ შენ ატეხე ესეთი კრიახი და ამათ ატეხეს იმ 32-მა დეპუტატმა 34-მა დეპუტატმა რომ დაიწყო ევროკავშირში და რო აყვა მე სხვა ისეთი დადაჭი რომლებმა არც იცოდნენ საქართველოს რუკაზე სად იყოს ზოგადად აი ამერიკის ანუ ეხლა ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ აქ არის საუბარი ამერიკა რუსეთ შორის ეს რეგიონი ვის უნდა დარჩეს და ჩვენ ვარ ძალიან ცუდ მდგომარეობაში. თქვენ ხვდებით რომ დღეს მე ქართულმა ოცნებამ კიდევ ვიტყვი ამას თუ ღმერთმა ქნას რომ თუ მიღალატა და ეს დარწმუნებით რომ არ ავთქვა მე რომ აი მღალატობს თუ მიღალატა და ახლა ზურგიში კი არა პირდაპირ გულში ჩამარტყა და ესენი ხელისუფლებაში მომიყვანა ამათ მიცა იმის საშუალება რომ ესენი ხელისუფლებაში მოვიდნენ ჩვენ დაღუპულები ვართ ქალბატონი არა ისედაც აი ცით რა არის ჩვენ არა გვაქვს ნავთობი ჩვენ არა გვაქვს რაღაც ენერგომატერიალები ჩვენი ეს ნავთობი ენერგომატერიალები ხშირად ამბობ გადაცემებში ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა ეს გეოპოლიტიკური მდებარეობა ჭკვიანი ხელისუფლების ხელში არის ღვთისმადლი და გამყიდველი მანიპულატორი და რაღაცა ნაძირალა ხელისუფლებების ხელში არის ღვთის წყევლა. აი ხა თქვენ ევროკავშირზე ისაუბრეთ და რა თქმა უნდა ამერიკის ინტერესები გათვალისწინებულია, მაგრამ ჩვენ ხო გვავიწყდება რომ ჩვენ რუსეთის ფედერაციის ზურგში ვართ და თურქეთის პირისპირ. ჩვენ ხო გვავიწყდება ის რომ რუსეთმაც იცის და მთელმა მსოფლიომაც რომ რუსეთის ფედერაციის დაანგრევა ყველაზე ხელსაყრელი არის კავკასიით. და აქედან გამომდინარე, ეხლა, როდესაც საუბრობენ რომ ამერიკა არ დათმობს, ეხლა ვინმე მკითხოს რუსეთს? რუსეთი დათმობს, ანუ ჩვენ წარმოიდგინეთ, ისეთ ვითარებაში ვარ და ისეთი ჭკუა უნდა ვიხმაროთ. აი რუსული გამოთქმა, ხო იცით, ი ვაშემი ნაშემ. სამწუხაროდ დღეს მაგის დრო ამით ვერავის ვერ მოატყუებ. რაღაცა კონკრეტული გზა უნდა გქონდეს ისეთი, რომ გადარჩეს შენი სახელმწიფო. და ჩემი ბრალია თუ ვიწყებ საუბარს მაგალითად ქართულ პრობლემებზე, ეროვნულობაზე და ესევე ეგრევე გვეუბნებიან. ეს რუსული თემაა. ანუ რას მეუბნება იგივე ის დასავლეთი და ეს ლიბერალისტებიც, რომ მე რო ქართველობა მინდა, ეს რუზინობაა და რუსული თემაა. გოიმობაა ეს. ხო და აბა ნუ აი ეს არა და ეგ არის ყველაზე დიდი ქაჯობა. რასაც ისინი აკეთებენ. ხო და ისე რომ ჩვენ გავითვალისწინოთ ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა
Da tu vinmez gonia, ro, eha, cineti, gada paravs, ovela pers, da gada arcen sa cartos, martla suleli copila, tu vinmez gonia, ro, ruseti, cineti, șavzoaze. Da, e anacli sporci, da, sa cartelul și absolutul, da, tu controlul, șemul, am asistit, da, ai ruse, da, raset, am laci, brat, a... Esrave, Kita e ta starši brat, ese are arhteba holme. Sam hedro, tu al sazresit, ho? Hoela za zlieri, mingam odgam, telim soplio ebrzuis. Ese aduli, helc amosakravi roikos, cinetic amort, avda helc ruseț. Da, da, s-a vletihos, a ajuns panciu. Da, da, beuri cu edine, bebi, a ajuns. Ho, da, i-a ajuns. America, m-a ajuns. Da, ciocă, Germania, da, s-a prangit. Da, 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 tehnologiuri, asetic, e sva, gana, gura, oela, nairatis, da, pire, bebi, ro, argine, rusetis, na, top, zauarit, cu idame, și mă uitam, da. Ama și ți-a ajuns, ai azrum, nu ai problema, ai ajuns, ai Samțuharul realuba, azrumne, bai, sau țara era meu, dar tu vin de șerce azrumne, bai, sopliu și are post sapciuri sirce. Dar în orice ne este, e mereu, ucure, este Germania, germanele, samaze, oficialuri reacția ruara acta, saprangez, da, verahce, ven, verapers. Nu, la unde avem picru? Rogor unde avem picru, eha, me, ai am, ruța, ai să cumeți amasii, iar romacu cu zâlindi de imperie bis interesis pero vart cuvânda teritoria vart cuvânda. Sam tucharo tunda tu catrom. Zâlindi de tânxebi așa mutan istorie tam gada triale bis tu ism zade ba mătis. N-am duilat mătis. Es magitom mires. Es manipulație. Să cumeți amasii. Am canonis guerti savlit moxta es cuva periclamet cu un gat cu trogot. Să somcheti da. Șatari, stanhe, mișe, modanele, calvatonin, ro, ar gamoceni, lihoes, darit, ro, bisad, mi disogom, disogom, controlul gam, dar lihoes, stanha, da, se-ți mohta, ideva, sa somheti, da, șemu, vida, zalian, didi, odenobi, stanha, da, zalian, beuris, pe cnazelia, cuțhoile, ceamosuli. Aserom, isrom, putin, magag, eta ganzha de barom, cartul odsneba, studacir, da, me, ce mi jarit, mas mi vehmare, beșem, to, uite, nad cum iararis, cu rogul picro, ai soret, pirda, pirambob, som rusetis, dazuervam, aks informația, rog, sa cartulă și apirebe, e ca să arestovici, acara, rișeamu suli, rișeamu suli, rișeamu suli, dam cu robla trobi. Aristovici tu, meure, aristovici, gonciare, gonciare, vodi suli, gonciare, ucrainele, haro rusie, ai rișeamu suli, rișeamu suli, ho, dam cu robla, da, e ho, magis gare și ce e na carcena, suer ce avat are bdit, ho, da, pe da, pe ricucea și vega sa cerem să chitre. Ești, rama interes, arit ho, da, ce nu-mi și ce avtuli. Ratkama, da, mere, arit cartul. Cartul meu ține bun. Rătul ar da, ai năsăcit chiar. Ai am năsărușuip. Ai citit la diplomatii. Răsăt sunt de îmi năsăcete să cartul. Ierti cartul meu diplomat mă găbedos. Mă isracui. Acum magali gând scade pe sădme. Romeli gat cu gândesc. Ierti cartul își este dăm că romeli ce avide sădme. Romeli am chile buli ikne bădam. Chile buli la. Ai făcut pe deșit rătul tămet. Ai aș. Să stori, merom micavia, helsi rom, heli supleba barde batuara, erti samțuharu aguri, kide va kedai dorom, heli supleba barde batuara, iskaci, cuen vicit, vicaris, esaris, erterti, șemokmedi, soret, ajam narinci speri revoluție, ucrainași. Ceamu sulie, soret, ajam, istuis, da, am kmedi, bedistuis, masi, ho, ai imidul, șemu ușe, soret, aj aguri, da, idu, kide va, ajam, sa stori, sa calbaton, da, beuri, kitris, nici nebia, itira, ese, schatșuri, calbaton, noi, ma, meda goce, džudžuav, se obrubdi, tam, Tara gadacem, aș iară, ai v picrub ditrom, mă uite, drorom, magalitat, ce să am, ma urebă, znam, smenul, să ai pirda, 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 da, aram, vinciun gismen, da, guihuros, tu davale bara, acrom, guismenos, da, guihuros, este că dasma gambotanilia. Ai rasul am opicit, rom, unda, canvitar des, mă vle nebi, rom, darts undes, oila, marto ce nima urebeli chiara. Ce nu ne șef tavazot? Variație, variante, ai es, razest cu ne-sa ubrot, es, es, es. Tu ești arapeli, ar muhteba, da, arapeli, argatik neva, ce nu argutski neva, ce nu ești samședul, da, ce nu ești samședul, da, sa ubrob, tu ești ana gadarčez, da, ești ana arševides, ragat politikur, tu ești economikur, krizi, da, kolapši, ho.
Guaramia, nu, ești trai, metavidan, nu v-am bobdirom, guaramia ze, et teba, rața sa, catulebia, guaramia ze, memenișna, e zalian sudat, rodesat, europarlament și mas, igi briefingi, stros, guerci, amu irenes, ai im drișemdek, ai es, vașcați, guaramia, ai se ceea ce ciuli, da ceahteli șarlo, bitrom, da diode, mas șemdek, mas șarval, costumi de hal, stohia, arga, uhtia, nu tanam de obistui, sem za debuda, da, em za debuda, imi satuis, razedat stres sau probsom, ce ma partie, am ce ce ma gaertia nebam, saheli supleboe bivart, ce unde, ce unde, moviget imum, ravle sobit, ravle sobit, ați moviget. Da, dresul cu ezguaram, mi-a pierdut pe rambob, sau ca trava, tam se trose, ce mi se trebuie, are, se smise, mi se treba, sau arte, mi se trebuie, mi-mi pur trebuie. Ai am heli suplebistuis, mi-mi pur trebuie amati procuraturistuis, me racei zleba meti hmaurit, da meti tavnebobit, unda gavaketuis, rac gasaketebelia. Anu, tulian da, auzlebele da, mnișnelovaniero, unda hvela nairat, ai hla, tkoe hdebit rom, amatrom heli supleba arundodet. Ușualot heli supleba și moslarum arundodet. Ana, ce da hmebi mi ires? Hom da tahtebode, da ševi dode na parlament, anu, hvela peri mi disiket, rom amatunda dait onise. Cariahi, catmeba, unde dai cu un cariahi, pierda pe rimișna lobi de gagebit, unde șecna na cambavi, unde gamișalonesc carobi, mere cartul iot sneba, unde dai rios romitor, a carobi scașla, și îți leva pierda pe canonia, tu am azi mire bulda, ai am gata, ugam o sneba și tu. Ide mi vedim tuze, tu heli supleba unde gada bardes, mașina am obținut de pe patoni bizina da idu șrop, ici trai arcevne vici șavatare, ola peri gavakete, da, magram ehla mi am bașep smer da foca, imitoro im bașep amu e pare bada. Meure variante, ide, vis variante, calbatoni, nu tu chiamat, gamu i renes, ola isperketi am nacema, gamu i renes, is, gneba, iara isperketi, rațmat gačniat, zalianti, zalianti, gneba, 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 mat, sis, unde te la colazem tauri, matui sisle, gaci ruli, ca tu ca vedeți scenarii, dați rili. Tuki, mat gamui renesis, iar agirat ce mutanile, tuki, mat gamui renesis, tanhebi, ai am baușebis mobilizebis tuis, samt suharot, rați mos gasak etebelie, ho? Da, cartul odsneba sucoi, agar șercea imis zala romana, ma hola persina, de goba gauzios, da, ruseti șemovida, mașin, esuki de ucoi, zalian sudi, da, zalian uvargisi scenarii. Erti scenarii are kide, shvata shoris, ai mai interesul, tu ai niazlit, tu ai drodakucha, huci America și sa prezidentul Arcem Nebia, nu, erti, ira, uri, ira, moklet, rari si cit, rom, ai ruseti șemova utkvit, ise America da ruseti tu moi la paragis. Da, ce în zgareșe? Arada, ce în șeguzlo, ehla, ai am situația și ai am vitareba și ce în interese bi da gueța, rad shvatashoris, dres colectur da sa vleca aratskovs, magram, sakutari interesi dan gamom dinare rusut supro atskovs, ara imitoro vuhvarvart. Aramet imitom rum tavisi interese bi ak. Ai es gagoșo bine kartulma otsnebam khelit. Calbatul, ehla, pierda, pirmidis, soplio, gadanacile, baho, ce, arvice, ai, ise, bo, strapat, bo, mohteba, smovline, bise, strapat, mim dinare, obsom, ai, sad, rad, amuizuc, armuizuc, staus, ai, șezle, baho, lucep, tkvanov, se, tarde, ba, ruset, ukraini, somir, omil, zalian, nișnalovanie, da, ai, gadanacile, bis, magida, ze, vinc, da, schdebia, ai, sinic, mojok, sevia, sataviš, da, ai, sinic, gadanacile, ehla, nu, da, guavic, lebaro, im, rusetski, de, savaču, tema, taxis, irimis, tema, savaču, ai, sever, gurc, raz raz sapirc one daideba, raz aid ga daideba, ho? Da, recitit me pedraci, ho, me cuta shvatans da recit vambob, tkvi, magran, ratkma unda, es qualaperi vaçrobis tema. Ratkma unda, da, amitom, me pikru pres, archevnebis, zalian didi mnishnaloba aks ekhla am archevnebs, zalian didi mnishnaloba aks zogadat, imitom ro soret am archevnebidan gaomdinare, chven khedavt ekhla zalian seriozuli konkurenti aris Trampi, da Trampi shekheduleba da damokide ușualot, ai mu ruset, ucraini somze, romel sa ceste globaluri nișna loba, aram hlot, nișna loba, ai rașeit suleba, ragadat real de bara, rarogur dalag de ba, zalian dicilat, aram nișna loba, ce
Didi madloba kalbatonu ima. Me ar minda ro ese zalyan shevagonda chveni maqorebeli darsmeneli an ragats imashi chavarden pesimizmshi ara brzolas qolotvis a gazri chven saobrobt imiton rom qolaprisvis viqot mzat da vibrzolot. Kalbatonino ai zalyan kargi madloba tken amisvis rom moatsert ekhla me ami sashualobas es zalyan mishnelovania ak autsileba dainishneba meori archevnebi es garda uvalia. Auzilebla da inișneba ak meori arčevnebi, hel meori arčevnebi da, aj soret, im adamianebma, vičuahma mokses da zalian didi madloba ma tamistvis, aj tavgaciristvis, auzilebla, es qvelaperi dasapasebelia da, namdvila čuen amas qvelapers vapaset, arsat ki ar unda davikarot, ki ar unda davikisaksot, upro metani unda shevikripo da, tu ki vigac, dres meubneba rom, aj momtson khar, magram kartulotsnebas miveci, aj is unda camovides da unda mokses čuen hma, patriotalias, is ranomeri unda shemohaz Simisat, sunt cuecana gadavačnot, imitor, es iseti zala, romel zalian nișnalovania, trebuie să facă toți politicii și nambuleși, rom, dar se bogdes. Tidi madloba, madlob, vem și dobe bitcoin, stumer, da, gem și dobe bitcoin, me pirada torșa batam de nahontis.